Ho visto la lancia del comacco, dite se mi trasporti mobile, first essence. First essence modi, ciao, te ak mausi e sadesti. Mausi e sadesti ak armi frizzaus, da... Ek ti alla qui tamas, con ak armi frizzaus mausi. Ak ti obbien tamas, da... Ti on dap tamas. Ura, vici, ak non, nero vze vikre vizat. Zatkuent video sugep, PUBG ze nero vze vikre, ma ti on sarka modi o desu, kan PUBG. Უკვე ნერვებზე ვიყავით, უკვე აღარ შევდიოდ PUBG-ში. PUBG-ში. Просто უკვე ნერვებს დავითხარ იმის გამო, მაუსი მიხრიზავს რა, ვერ ვიკეთე კონტენტ ვიდეოს მაგის გამო. ახლა მაუს რო ვიყიდი ეს პრობლემები არ მექნება, თან ახლა ძაჩემ სხვა ქალაქშია. Да, нас он дал кран, кого мне сам что-то пули. Эти вот хаслен, да, мактика, мактика, у вас лирик компьютер. Кама, эса, эхла... А ведь и робор мон калегре мали. Сачу то вот куда мне слово, там куда его. Ай, че вам, то что да, гибрунды, чем я куда говорю. Мы да гибрунды, чем я куда говорю, по того, что школа, что я чем я, я не равняю, та шутула. Ведь да, вот хикс, ой, мог, да, чем-то, ну, я по чем-то, ой, бро, и все, они роли, ну, эха, я не понял, эса, чеми, მეათე მცდელობა რომ ვიდეო გადავიღოთ კონტენტ PUBG-ზე და უკვე ნერვებზე ვარ მაგის გამო, იმიტომ რომ ხოლმე PUBG-ზე ვიდეოები გაუნდის პირველი ბეიმიდან. ეხლა კიდე დიდი ხანი ვიდეო უფრო დიდი ხანი არ ვთქვი, უფრო კონტენტ ვიდეო გადავიღოთ და ნერვებზე ვარ მაგის გამო რა. Păi zici, nici tu alăba ala, că trebuie să mete aici, pe ce mete aici. Nu știu level să-mi broni jobi. Dar e mai să-l tunzi cu ei level să-mi broni, o să dați zeneului, da, ai 8% icone. Da, ai tot vede când broni. N-a gheu unei vitcole, asta n-am fi feram de ce broni, e că-ți problema lor. Level să-mi broni, am o pipove, da, 8% în măcaritat, vreți-o, 9% ani, da. Nu mai știu tot, de mai știu că vii tot pe ce ce te gălega, că tot apșe arts e strel, ani mă să cânăs. Așa tu arăt, level ocean, level pirul, zi, dai tu uite, sproni rumei, sproni să te ipoit tabidan. Nu e ca tu pe care nu proni ipoit, ma ca zi, vii grei, tabidan ipoit pirul, e tot ce vii dan, e grei, nu mai ghe ce tu ai, dar... Opa, na, e scuie ca e. Update-ებზე რომ ვილაპარაკოთ, ჯერჯერობით PUBG-ში აი არაფერი ეგეც არ გამოსულა, ვაფშე update-ი არც გამოსულა. Fortnite-ში დაიწყო მეცხრე სეზონი, მაგრამ იმის გამო რომ მინა გავს, ბოდიში წინასწარ ვერ გადავიღებ მაგას. Თორე აქამდე როგორ რამდენი ხანია, 2 თუ 3 დღეა Fortnite-ის ახალი სეზონი გამოსული და აი მეთქი გადავიღო, არ გადავიღო და არ ვიღებ იმის რომ მიდაყავს FPS მომატებაც არ ვიცი Fortnite-ში როგორ, იმიტომ ბოლოს ვუსწრებდი FPS მომატებას კომპიუტერზე თავი ვირუსზე და ამის გადამეწვა. ბაა, ეს ტყუჭად მე თავისროლი ყველების განულება მიყვარს, აი სწორეს რომ კონდეს გათანაბრებული, აი მაგალითად 120 ანი ან ყოველთვის 123 128 ჩემო მირჩევნია 0 ეცეროს ბოლოში ვიდრე 3-4-ანი ეგრევა ასე. აი ეს გვინდა და ეს თუცა მაინც ესე უფრო სწორი იქნება, იმიტომ აქ ეს ტიმ ხელს მოსაგები და უკანის არ დაინდება კალაშაზ და
კლუბს არ ჭირდა მარტინ რაღაცა. მე ჩემი აი მოთხევაც ხო და აი მოთხი მივაყარო რომ და კალაშათი ერთ-ერთი სიმბოლოთი ეს ხო. ეხლა მინდა კარი, იმიტომ რომ ორივე ნაწილი მაქვს კარისთვის. აა, კარი იქნება კარი რომ გავაძრო. ჩემი კალევასთან ჩანთ მისავს მოთხრიები ეს კალაში. კალაში. PUBG-ის ლინკს დავწერ ვიდეოს ქვეშ, ვისაც გინდა დაუცილებლად. აუცილებლად გამოიწერეთ PUBG. აუცილებლად ვისაც გინდა დამიმატეთ ჩემი ქრემა ჩედობიო. პატარა სვებით ტირეს გარეშე, იმიტომ რომ არ ვიცი რა თქვა. ეგრე რა თქვა, მაგრამ PUBG-ში არ შეიძლება ქვედა ტირი რომ დაიწერო ან რა მეკეთი. თორემ იმიტომ რომ დამიწერეთ ჩედო ქვედა ტირი პროფი და აკაუნტი და იმიტომ რომ არ შეიძლება ტირეს დაწერო. იქი კარი ჩედობიო დავიწერო. ყველამ დაიმატეთ, ყველას დაიმატებს აბსოლუტურად. ყველას წავში მეგობრებიდან აბსოლუტურად თქვენ დაიმატოთ რა. ან კიდევ ერთ მეტი ისე მეგობრებს. ერთ მეტი ხალხი. ეხა ეს კიდატოტის ჩემთვის ხალხი კითხები აქ კიდატო დავდივარ დებილი. ამ ვიდეოს თუ სტაფუთი ამ ვიდეოს თუ ვერ სტაფუთი ავიღო დავდებ იმიტომ უკვე 1 საათია ვიდეოს ვერ გავდავიდე და დაემართა ოცოთა ვინც მე მაგინებს დედას იმას მართლაც რომ დიდახშევეც ეგეთ ვინც მე დედას შემოგიოს იმას აი ეგრე რა ეგეთ ჩემ არ მოგწონთ ჩემი ვიდეოები უბრალოდ წადით ჩემი არხით და ვაფშე ნუ გამიყურებს რა. მე განამეწკინა, ვისაც არ მოსწონს ჩემი ვიდეო, უბრალოდ წავიდეს. ისიც მოვიდა ვაფშე ჩემ არხზე, თუ არ მოსწონს ჩემი ვიდეოებია. აა, ჰეიტერი. თუ ჰეი ვაფშე ჩემ წადით რა გინდა თქო თქვენ ჰეიტერს. არ მოგწონს არავის ვიდეო, ნუ მოგწონ, უბრალოდ წადით აქეთან YouTube-იდან თუ მე. თქვენ ხართ ჩვეულებრივი დეგენერატები. აა, უბრალოდ უცხოთამოს ჩემი ვიდეოები, ეხლავე გააჭოს ჩემი არქივიდან და всё. მე დავანებებ არაფერს არ დაუწერ კომენტარებში. არ დავკომენტარებ თავის კომენტარებს და всё. უბრალოდ გააჭოს ჩემი არქივიდან უცხოთამოს ვიდეოები რა. არ მაინტერესებს მე. არ გააჭვავს ვიპოვი და სახს გაუხედავ. მარტო მე არ დავხედავ, კიდევ დამეხმარებიან. არტო მე არ იქნება. მე არ მაინტერესებს, აი ეგრე იყოს, მე ფეხებზე მკიდია. ვინც მე და შემაკინებს, ის ჩათვალოს ჩასხლიანებული წავა სახლში. მე ვთქვი უკვე ჩემს სათქმელი. ვისაც არ მოსწონს ჩემი ვიდეო, პროსტა გააჭვით ჩემი არქიდან რა. აი ეს აი მას კიჩე. პროსტა გააჭვით ჩემი ვიდეო, ისე არ მოსწონს ჩემი ვიდეო. იმიტომ რომ მე არ ვსიამოვნებ მე რომ მიწერენ ყალე ხარ და ეგეთი რაღაცები ვინც მე არ მიცნობს თან თუ პატარა ლაწირაკი ხარ რომელმაც არ იცით რომ პროსტა ყალე რომ შეაგინო ბავშვს რომელთანაც შეხმურა დედას ანუ დედას აგინებ რომ არ იცნობ ტიპს და ყალეს ეუბნები ეხლა ეგრევე დედას აგინებ ვინც არ მოსწონს ჩემი ვიდეოები პროსტა გააჭოს ჩემი არხიდან აი ესეც შევას მოხსენთ ადობია თქვენ ორი საათი და მე შემდეგ დღეს შეიძლება ჩასხდებული წახვიდე სახლში. მე გეუბნები სა. პოსტა გააჭრი ჩემი არქიდან მე არ მაინტერესებს. უბრალოდ გააჭვით და მზადა.
ના મેં મેઓર ચાલકાય મેઓર ફામસ રમ મે કે કાજુ છે મે આ મેઓર ચાલકાય મેઓર તે પ્રોસ છોળ રુહે તે ખરાગી છે કેમ કના બસ તુ ગિને તે ઇજે પ્રોસ તો ઇગિને છે તુ રાગાસે ઉન წერო კომენტარები ჩემი არ მოყვა ჩემი ვიდეოები просто იდი ნახვი რა და მზათაა ეს გააჩ სხვა არს ეს სხვა შეიძლება გაქვი მე ამ სიამოვნებს ეგეთი რაღაცე ეგეთ რაღაცს ვნიშნავთ ანუ უცხო უცხო კაცი ეხა მე რამდენი წელი ეგუიცდა რამდენი просто უცხო კაცი რო შეხდეს просто არ მომინდა თქვენ ეხლა ჩოვლებული დებილები და პლეები ხართ ეხლა თქვენს მე მაქნიებ მე თქვენ შეგაგინებ თქვენს ეს დაგელაპარაკებით უბრალოდ თქვენ ხართ ჩოვლებული პლეები იმის გამო რომ აი უმიზეზოდ კაცს აგინებ პოსტა ჰეიტერი რომ ხართ მაგითო აი უმიზეზოდ კაცს რა ტონა შეაგინო კომენტარებში ამიხსენეთ აბა ეს იმი თუ ნახავთ აი თქვენ პირადად თქვენ დაუნები ამ ვიდეოს უმიზეზოდ კაცს აი პოსტა რა ტონა შეაგინოთ აი და ეგეც დაუნი ხარ, ეგეც ჩამოყალული ხარ, უმიზეზოდ კაცს აგინო. აი მიზეზი დამიწერე პროსტა და всё. თუ ვერ დაწერთ, ესეც ჩამორები ხარ და ჩაგმოლები ხარ, ჩაიგდეთ ესეი რა. და გააჭი ჩემი არხი და მეუბნები. მე გეუბნები თუ ვინც ვერ დამიწერს, გააჭი ეგრე ჩემი არხი და აი არ, ხაი ვინც ნომალ კომენტარებს იწერს აი. ვინც ნომალ მე თქვენ აგიოდი. თქვენ თუ გინდათ დარჩით, ეგ თქვენი ნება არის. მის ნომალ კომენტარებში თქვენ თუ გიაცი თუ გიაცარ დაქთან მე თქვენი ნება არის ჩემი ნება არის მე აგრე აგრე ხოტები დაში თქო თქვენი ნება არის გამოიწერეთ ჩემი აფი თუ გინდათ იყავთ ეყო რაღაცაში მომიწვა ჩემი აფი რომ გამოიწერეთ არ ვიცი დაში თვისაც გინდათ აი ეს ყლეები რომელიც მე მაგინებ რომ მისცეთ ჯობია დაწეროთ აი რა მისცეთ ვერ დაწერთ გააჭვით ჩემი აფიდან აი ყველაზე ნახს კითხოთ სანამ მე გაგაჭმე ინე მე ჩემს საქმეს თქვი რა. მე არ მაინტერესებს. მე კაცები ვერ მიპოვინე რა. როგორ დავდივარ განწარებულია. კაცებს ვერ პოვობ. ну что мне убрал там сямо, что этот рагацэс мицэн убрал, да? აი უბრალოდ რატომა დამიწეროს კაცმა რომ ყალე ხარვან რამე იგი. ეგ უკვე ეს იგი დედას მაგინებ, იმიტომ რომ მე ზავ შენ არ მიცნო, რა შენ არ მიცნო მე და დედას მაგინებ ეს იგი. და შენ ასე მე რა რეაქცია უნდა მქონდეს მაგაზე, აბა აი დედა შემაგირო და ვიჩდე უბრალოდ. ეგ უკვე საქმე არ არის, ჩემი მე არ მაინტერესებს, ან ჩემი აქციდან გააჭვი, ან მე გაჭმე. მე ვქცენ თქმელი ეგ უკვე უნდა გადავთქვი თქვენ ან გააძლოთ ან მიგაჭმინეთ ერთ-ერთი უნდა ერთ ჩოტა თავისით ან შე ან მე ო აერთროპ ან ვიდეოს დავაწერ მე კი აუცილებლად უკვე ჩეიტერებმა უყურებენ და აი გამერჭონ ტარაქში. სუფთა გამერჭონ ტარაქში რა. ე არ მაინტერესებს. გამერჭეთ просто ტარაქში თქვენ ახეიტერებს მაგინებს. იდეა. ეხლა თქვენ მაგინებთ, ეხლა თქვენ ფიქრობთ რატო მაგინებთ ეხლა აბა. აი იმიტომ რომ თქვენ მაგინებთ მე. აი მე ხა просто უნდა ვიჩდე. აი просто ვიჩდე ვითამაშო და გადავიღო ვიდეოები ჩემს წყარში და ყველაფერს არ მოხდება მას. ეს ისე გრევიზო. არ მაინტერესებს ვინც ჰეიტერები ხართ, გააჭვით ჩემი ახლა. ვინც? მე ამ ყველაზე ზოგ ვიცი ვინც არის ჰეიტერი და ვინც არა. უბრალოდ არ დავასახელებინი მეტრო უკვე თვითონაც იცი ვინი მაგინებენ მე. ანუ იო პოინტი თქვენ ჩემ კომენტარებში მე რო გწე მე რო გიწერთ თქვენ ხშირი ხართ კომენტარებში. ვიდეოს ქვეშ რომ ნახოთ რა დაგიწერეთ. და ნახულოთ აი ხედავთ რა თვალს მოკრავთ ხოლმე. რაღაცა რო წერი. ფასს მოკრავთ ხოლმე რაღაც რო წერია, ხო? ხო. აი ბა. ამ ხელს მაინც დავდებ, როგორი უკვე თქვენს ხედავთ რა რაღაცებს რომ იწერა მაგეთი. მე გეუბნები თქვენ ჰეიტერებს, ვის წარმოთქვით ჩემი ვიდეოები, პროსტა იდი ნახვი. გაჭუჭე ჩემი ახლა.
ეს ჩემსაც თქვენი კომენტები კომენტებში დაწერეთ, აი რაც გინდათ გაჩვენეთ და უბრალოდ ამ მოგწონთ ჩემი ვიდეოები გააჯვით. კაი, მე საქართველოს დავიღებ პროფაციისაც ფაქტში რომ წავშალ, უბრალოდ ლინკს ავტო ვიდეოს რომ თქვენ გამოიწეთ თქვენი სიამოვნებით, მაგრამ მე არ სიამოვნებს ან მოს თამაში და ვერ ვითამაშე. так трест так мы сейчас на пока мы дали что бы бит чем же видео банд чай тут что как всё аутсилеблас будет хейтере ма ай аутсилеблат э а май трест аутсилеблат будет хейтере ведь мы макинемся на раме игти просто иди нахуй мизе земля вот что дай мизе там чек комментарий в хейтере ма чем кай მიზეზი რო მიზეს გავიგებ, ჩემი მიხვდები რატო მაკინებს უბრალოდ. აი მიზეზი თუ არ იქნება, მე მეგიპოვით და გაღაჭმენებ ჩემით. კარგად ჩემს კონტენტს გორებ და შენ ვიდეო ბანდ.